მიღებ? კი, იღებ. აუ რა შტერი ვარ. მაინც მოუკიდე? ხო, ასეთი. აი ხა დამიქნი ხელი თუ გინდა. აი ხა გამოდი და აქეთ დაძიხი ძმურად რა. შორს არიან? ისე რა. ორს ვერ წავალ. ერთიც მიქენი ეგრე. აჰა, აბა, მოგვიყევით სად ვართ. ეხლა ჩვენ ვიყოფებით დაახლოებით 4500 მეტრ სიმაღლეზე ზღვის დონიდან. ეგრეთ წოდებულ უნაგირამდე არ მისული. ვაპირებთ მყინვარწვერის დალაშვას კლასიკური მარშრუტიდან. დღევანდელი ექსპედიცია ეძღვნება ბეთლემის ქოხის განვითარებას. დღევანდელ ექსპედიციას მოგახსენებთ, რომ ამინდია ძალიან კარგი. მოდი, კაროჩე, ბეთლემის ქოხში ხო დარჩი? ბეთლემიდან რამდენად რთული გზა არის ამოსასვლელად მწვერვალამდე? ხო, ნუ ბეთლემის ქოხიდან მწვერვალამდე რთული, სირთულეს, ნუ გააჩნია სირთულეს რაც ვიძახით, მაგრამ ჩვეულებრივი ტურისტი გამოუცდელი, ვთქვათ, ხელმძღვანელის გარეშე არ შეიძლება რომ წამოვიდეს ჩემი აზრით, იმიტომ რომ მაინც საშიში გზაა, ნუ ბევრია ნაპრალი, სიმაღლე მოქმედებს, ნუ ბევრი ფაქტორია, რამაც შეიძლება გამოიწვიოს, ნუ ცუდი შედეგი და აქედან გამომდინარე არავის ვურჩევ ხელმძღვანელის გარეშე წასვლას, რომელიც უნდა იყოს გამოცდილი მთამსვლელი, რომელმაც გზაც იცის კარგად და მრავალი მარშრუტი აქვს, ვთქვათ, გაკეთებული. ანუ გიდის გარეშე აქ წამოსვლა არ შეიძლება. წარმოუდგენლად მიმაჩნია. და გიდთან ერთად შესაძლებელია ჩვეულებრივ ადამიანმა. გიდთან ერთად შესაძლებელია, უბრალოდ უნდა იყო ნავარჯიშები, შეგეძლოთ სიარული. ბეთლემის ქოხში ქეთი ქოხი სწორედ იმისთვის არის, რომ აკლიმატიზაცია გაიარო, გარკვეული პერიოდი დარჩე და იქიდან უკვე შეიძლება დალაშქვრა მწვერვალის. ხო, იცი, შენ სახელი და გვარიც მითხარი და რა მივაწევ თანამდებობას პონტში რა, ანუ რა ვინ ხარ, ან ტურისტი თუ გინდა. თქვი. მე ვარ გიორგი კობიაშვილი, მე ჯახიან გაგუს. რა უკვე მეოთხე მცდელობა მაქვს აქეთ ამოსვლის. მწვერვალზე არ ყოფილ რა? პირველია. წვერამდე არ სულ ამუამინდობა და. კარგი, და რა ტურისტი მივაწერო? არ გვინდა ტურისტი. ხო, ნუ პროფესიით იურისტი ვარ, მაგრამ ნუ მოყვარული მთები მიყვარს და სულ დავდივარ. აა, კარგი. ლაშა, ბატონო. მოდი რა წრიაპი გაიკეთე, მერე დაისვენე. მოგეხმარები მეც. აი, ნიკა. მოდი. როგორ ხარ ლაშა? კარგად. ეს ადგილი ერთ-ერთი ურთულესია ბეთლემის ქოხსა და მწვერვალს შორის. პირველი თოკი გავიარეთ, ანუ ერთი თოკი დავკიდეთ ამოძვერით და კიდე ორი თოკი დაგვრჩა. ჩვენთან ერთად არიან გერმანელი ტურისტები, ჩეხი ტურისტები, ქართველი ტურისტები. ბოლო მეტრები დაგვრჩა მწვერვალამდე და აქ ჯგუფი დახვდა, ორი ჯგუფი. ჩეხების, გერმანელების და ქართველების. ამო, ამო! რა ხდება? ამოდი, ამოდი, რა უნდა მოხდეს? გელოდები. აი წვერი ძმაო. ვა! Hello. Hello up here. Come. იო ამას ხელებს. ო, მაგრამ არ იმჩნევს. ესე იგი მაგარია. ოჩო, ოჩო. Finally up here. შაკა! კიდე double two. შაკა! Tag, Yippee-yay, komm hier, Shaka. Oh. It's almost as good as, yeah. Karen, are you ready? Hey, ready, steady, go, come on! The next mountain. Yes, my feet. But it wasn't too bad. აი, საქართველო აყვირე, გადავიღეთ ხო, ეხა უდროშოთ. ეხლა რა, უდროშოთ რა ავიყვირო? ჯორჯია! გაუმარჯოს ჯორჯია! Georgia! Viva Georgia! ჯორჯია! Viva, viva! Viva Kazbek! Viva Germany! Viva Germany! Viva Czech! Czech! Viva Georgia! Georgia, Georgia! всё. ხო და, გადაგვიღე. აჰა, არ გვიღებ კაცო? არა, ვიდეოს ვიღებ და. სურათი გადაგვიღე. ა სურათი პანორამა. ვიტანეთ. მატარე. არაფერს არ გადის, ჩანდი მე. თუ როგორც სურათი. დაიჭირე. გაიჩერე როგორც ჩანდი. და ეს ეს ჩან ვარ. ჩან ხარ. ეხლა ვართ 5047 მეტ სიმაღლეზე ზღვის დონემდე. ნელა დავაშვებით. ერთო მშვიდობით ჩაგვიყვანა. აი ცოტა ხანში Get ready for a photo, everybody. აი. Everybody, everybody. გინდა გადამიღო? Nice, nice. აი მთაზე პირველად ამოხვედი შენც ხო? ყაზბეგზე პირველად. რამდენად გაგიჭირდა ამოსვლა? მთელობა მქონდა რამეჯერმე რა ხან ამ მომიდობის გამო ხან რაღაც სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ შევძლე ხა შევძლე და უბრალოდ ვფიქრობ რომ ღირდა ისეთი ხედი გადამეშალა აქედან რომ მთელი კავკასიონი ჩანს. იალბუზი ჩანს, ლამის ზღვა დავინახე და ეს ღირდა ამით. ან თამად შეიძლება ითქვას, რომ საქართველოში ტურიზმის განვითარებისთვის არის ერთ-ერთი ულამაზესი და უმნიშვნელოვანესი მთა, იმიტომ რომ ეს მთა იზიდავს ძალიან ბევრ ადამიანს, როგორც საქართველოს, როგორც ქართულს და ბოდიში, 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 ბოდიში. ფოკუს მაურია. ესე გადმოვიყვანე. აჰა, მიდი. ეს მთა ძალიან ბევრ ადამიანს იზიდავს, როგორც ქართულს, ისე არაქართულს, საქართველოს მოქალაქე იქნება თუ სხვა ქვეყნის მოქალაქე. ძალიან მნიშვნელოვანია. ორი დღე არის, რაც ამოვედი ბეთლემის ქოხში და ძალიან ბევრმა უცხოელმა გაიარა ჩვენი კოფნის მანძილზე. ბედნიერი ვარ, რომ დღეს მე აქ ვარ. გაიხარე, სახელი გვარი? ირიკო ბეში. ტურისტი მიწეროთ? არა, ისე რა, არაფერი. არაფერი, რამე უნდა მიეწეროს. ტურისტი. ო, დაშვება, დაშვება. ეს მერე ჩასვლა. ასე კი. ასე ანუ during descent. I'm slow. Careful. Yeah, I'm very. My knees? It's more difficult to go down. Yeah, I know.